აჭარაში გასაყიდი ობიექტების აუქციონი ელექტრონული ფორმით ჩატარდება. შესაბამისი მემორანდუმი ფინანსთა სამინისტროს, მომსახურების სააგენტოსა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს შორის დღეს გაფორმდა. მემორანდუმის თანახმად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს მიერ გამოცხადებული აუქციონები განთავსდება ვებგვერდზე Auction G. მემორანდუმს ხელი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა ვაჟა ბოლქვაძემ და საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გრიგოლ ბაიბურთმა მოაწერეს. აუქციონში მონაწილეობის მიღების მსურველებს სასურველი ნივთის შეძენა მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ონლაინ რეჟიმში სახლიდან და ოფისიდან გაუსვლელად შეეძლებათ. ამ დრომდე აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო მხოლოდ საჯარო აუქციონებს ატარებდა. კონტაქტი ჩინოვნიკ თავისი ხასიათი აქვს, თავისი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აჭარის ეკონომიკის სამინისტრო გახდა ჩვენი პორტალის პარტნიორი. წარმოვიდგინეთ, ძალიან გაუადვილდება ადამიანებს თვითონ პროცესში მონაწილეობის მიღება, როცა ადრე ადამიანს იმისთვის, რომ ეყიდა ქონება აჭარაში, უწევდა ფიზიკურად ჩამოსვლა ბათუმში. დღეიდან აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო გადადის ელექტრონული აუქციონების სისტემაზე ნებისმიერ დაინტერესებულ პირს სამინისტროში მოუსვლელად შეიძლება განაცხადი შემოიტანოს, შეიძინოს ქონება და ამისათვის თავისი ოფისიდან გაუსვლელად მოახერხოს ყველაფერი ეს.